Businessistuis gazis tarifi zrdi shemdeg mosakhleobistuis gazis gazureba semekshi arelian. Semekis tsevris ganmartebit samomkhmareblot tarifebis gadakhedva tselis bolos mokhteba, tumtsa am etapze arsebuli informatsiit tarifebis dakorrektirebis saqiroeba ar unda iqos. Komertsiuli momkhmareblebistuis gazis tarifi pirveli iblisidan izrdeba tbilisi komertsiuli abonentebistuis gazi 25 tetrit gadzvirdeba da 1 kuburi metris pasi 1 lari da 35 tetri gakhteba. Kholo regionebshi pasi 23 tetrit gaizrdeba da komertsiuli abonentebi 1 kubur metr bunebri vairshi larsa da 38 tetrs gadaixtian. Biznesi ambobs rom gazis gadzvireba pasebis zrdas gamouzvs. Წლის ბოლომდე არ იგეგმება მათი გადახედვა. Წლის ბოლოს გეგმიურად მოხდება ყველა მსხვილი კომპანიის ტარიფის revizia, tumca, cargul său, ce n-ar veni, radganac, mecila, ta se tot, cargi prognoze biguax, tu radganac, da, gazi spasi, tu iton producti, somni z importire, bahte ba, arșii, coala, ce n-ar veni, au dotara na izrdas, metic, picrotro, șemdegi, ramode, mecai, zate, i knebo, coze stabiluri, tare putem imarteba și bune brui gazi spis. A radganac, da, ga uitoare să notu valutis cursic, izrogor moi cceva, mi to rog, ide, ca gamior de biro, client importire, bulu producție, vor da mu kide buri, uahtent, americul dolar, și hidoas, dar atunci când am văzut pe vreme, când am avut de bun. Cam tot ai vedea 600 de blobebi romelit sa cartoloși care n-a chlebat de energie sector 6, ori dam sa kithebz de mijloc pentru gres energeticul conferențiaze romelit sa amțu tepșit mim din are opt. Snobili arom tavro pe sector și investoare bismozi duci a halise bistuis ram de nime instrument ze mușaps. Ram har da ce rest urde bam sa ne energie bis sector, dar așa tava ze bam șeid le bam igon investoare bma elene gogbera și lim copeba conferențiaze elene ra problemul sa kithebz gama copen sectorii sa amamat gelebi. Nino, თავდაპირველად ვეტყვი მაყურებელს, რომ energeticul conferenția, რომელიც ორი დღის განმავლობაში გამართება თბილისში, მასში მონაწილეობას იღებს როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორის და ასევე energetikis სექტორში მოღვაწე სხვადასხვა ორგანიზაციების წარმომადგენლები. Დღეს ამ კონფერენციის მონაწილეები ყველა ღიად თანხმდებიან იმაზე, რომ განსაკუთრებით მნიშვნელობა შეიძინა განახლებადი ენერგიების წყაროებმა აღნიშნულ პერიოდში რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე, რადგან მთელმა ევროპამ და მთელმა მსოფლიომ დაინახა თუ რამდენად რისკს წარმოადგენს energodamochidebuleba, ჩვენს ჩრდილოელ მეზობელზე. Რა შეეხება უშუალოდ იმ გამოწვევებს, რომელიც დღეს არსებობს განახლებადი ენერგიების წყაროების ათვისების მიმართულებით და ეს გამოწვევები არ აქვს მხოლოდ საქართველოს, ეს გამოწვევები არსებობს მთელს ევროპაში. Ეს არ არის ერთი და ორი, ჩვენთან საუბარში გრედას სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე რამდენიმე მიმართულებით აკეთებს აქცენტს. Პირველი ეს არის ინვესტიციები, რომელიც ჭირდება ამ სექტორს და იმისათვის, რომ მოვიზიდოთ გაცილებით მეტი ინვესტიცია, როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო, ამისათვის ჭირდება ამ სექტორს სახელმწიფოს მხარდაჭერა, მხარდამჭერი მექანიზმები და ასევე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, ეს არის ცნობადობის ამაღლება და ბიუროკრატია, რომელსაც კომპანიები აწყდებიან პროექტების განხორციელების საწყის ეტაპზე. Ramudenime ძირითადი გამოწვევა, ინვესტიციების მოზიდვა, ამისთვის პირველ რიგში არის საჭირო, ასე ვთქვათ, განახლებადი ენერგიების ხელშეწყობის ინსტრუმენტების თავიდან შემოღება, ბაზარი დერეგულირდება და აქედან ინვესტორებისთვის ძალიან, ასე ვთქვათ, რთულად პროგნოზირებადი არის თუ რა შეიძლება მოხდეს მომავალი წლების განმავლობაში. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია, ეხა უფრო განსაკუთრებით, რომ იყოს ფიქსირებული ხელშეწყობის ინსტრუმენტები, სადაც გარანტირებული შემოსავალი ექნება თუნდაც საკუთარი კაპიტალის უკუგების პერიოდში მაინც investors, პირველი გამოწვევა ეგ არის, მეორე ესე თქვა და ეს კომუნიკაციის ნაწილი და ცნობიერების ამაღლება, რაზეც ასევე უნდა სულ თანმიმდევრულად ვიმუშაოს ჩვენმა როგორც ბიზნესმა, ისევე მთავრობამ. ბიუროკრატიის ნაწილშიც ასევე არის ახაც გამოწვევები დანამდვილებით და ახაც ჩვენ ვმუშაობთ აქტიურად მთავრობასთან, რომ საბოლოო ჯამში ერთი ფანჯრის პრინციპი საბოლოო სახეს როგორც მიიღებს ის მხარდამჭერი მექანიზმები, რაზეც მთავრობა ამ ეტაპზე მუშაობს, ესე დეტალურად ცნობილი არ არის, თუმცა დღეს ჩვენ საშუალება გვქონდა ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი კომისიის წევრისთვის, გიორგი ფანგანისთვის გვეკითხა, რაზე მუშაობს ამ ეტაპზე მთავრობა, რა ტიპის მხარდამჭერ ინსტრუმენტებზე არის საუბარი, როგორც ის ჩვენთან საუბარში განმარტავს, მუშა პროცესი მიმდინარეობს და ერთ-ერთი მექანიზმი, რომელიც შეიძლება გამოყენებული იქნას ამ მიმართულების მხარდამჭერ საჭიროდ, ეს არის ამ ტიპის სადგურების ქსელში დაშვების პროცედურების გამარტივება.
ყველაზე მეტად მე ვფიქრობ, რომ გამომახლოთ ყურადღება ენერგოსტაბილურობაზე და ენერგეტიკულ უსაფრთხოებაზე, რადგანაც დღეს ეს არის მთავარი გამოწვევა. მათ შორის წახალისება განახლებადი ენერგიის წყაროებისა, რა თქმა უნდა, ამ პრობლემის ერთ-ერთი, არა ერთადერთი, მაგრამ ერთ-ერთი გადაჭრის მექანიზმია. Მუშაობთ რამოდენიმე ინსტრუმენტზე. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს იქნება ფასებთან დაკავშირებით, რომ განახლებად სადგურებმა მიიღონ ცოტა მეტი ფასი, ვიდრე სხვა სადგურებმა. Ეს ზოგადად ევროპული მოდელი არის და ასე ვთქვათ, ახალს აბსარ ვიგონებთ. ასევე ქსელთან დაშვებას გამარტივა და ბევრი სხვადასხვა ინსტრუმენტი, რომელმაც ერთობლიობაში დიდი შედეგი უნდა მოიტანოს ჩვენი აზრით. Განახლებადი ენერგიების ასოციაციის ინფორმაციით, მთავრობა უკვე შესაბამის მხარდამჭერ ინსტრუმენტების შესახებ ზაფხულის ბოლომდე განაცხადებს. რაც შეეხება სხვა თემებს, ბუნებრივად ჩვენ დღეს საშუალება ჰქონდა ენერგეტიკის დარგში არსებულ არაერთ გამოწვევაზე ჩაგვეწერა არაერთი საინტერესო რესპონდენტი, რომელიც ესწრება აღნიშნულ ენერგეტიკულ კონფერენციას. უკვე მათი კომენტარებით მაყურებელს დავუბრუნდებით საქმის კურსის შემდეგ გამოშვებაში. Მადლობა ელენე, ველით მეტ დეტალს საღამოს გამოშვებაში.